შედავა მოგმადლოთ ძვირფასო საზოგადოება ქრისტე აზგა დღევანდელი საუბრის თემა იქნება ეკუმენიზმი მისი არსი მნიშვნელობა რამდენად დამღუპველია ეს სწავლება მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის ზოგადად საზოგადოებისთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეკუმენიზმის არსის გააზრება სიღრმისეულად თუ რას წარმოადგენს ის კანონების თვალსაზრისით, ანუ ჯულის კანონით, ასევე მნიშვნელოვანია მისი გააზრება ისტორიული კუთხითაც, ზნეობრივი კუთხითაც. ყველა მხრივ საინტერესოა ეს საკითხი, იმიტომ რომ სწორედ ეს ფსევდო სიყვარულის იდეა, რომელიც აერთიანებს ამ ეკუმენისტებს, ეს არის გასაბატილებელი თემა. ეს არის ყოველად მიუღებელი თემა, მეტად მზაკვრულად შემოთავაზებული საზოგადოებისთვის. ამიტომ ნამდვილად ჩვენ ვცდილობთ და ვფიქრობთ, რომ ამ საკითხებზე კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალგზის გვჭირდება საზოგადოების ყურადღების გამახვილება, იმიტომ რომ სულ უფრო და უფრო ძიმე ფორმებს იღებს ეს სენი საზოგადოებაში და ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში. სწორედ ამ თემებთან სასაუბროდ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ვაშლი ჯვრის მაცხოვრის ნათლისღების ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კვლივიძე. მამა დავით დაგლოცე. ერთმა დაგლოცო და მოგესალმებით. მამა დავით, რა არის მთავარი დამაპყრობელი აი სწავლების კუთხით, ჯულის კანონით, სწავლების კუთხით გულისხმობთ იმას, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას ჩვენ ვამბობთ ყოველთვის, რომ არის ერთადერთი მაცხოვნებელი რელიგია, ჩვენ ვამბობთ და არ ვამბობთ, არამედ ამას ადასტურებს თვით წმინდა წერილი და მაცხოვრის განცხადებული სწავლება, რომ მართლმადიდებლობის მიღმა არ არის ცხონება და ეს ყველაფერი დადასტურებულია ჯულის კანონში, მსოფლიო საეკლესიო კრებებში. იქნებ აქედან განუმარტოთ ჩვენ საზოგადოებას, რა პროცესებთან გვაქვს საქმე, როცა ეკუმენისტები იწყებენ აი ამ საკითხის არამართებულ განმარტებას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ნამდვილად, ჯულის კანონი, რომელიც წარმოადგენს ესე ვთქვათ ეკლესიის კონსტიტუციას, პირდაპირ წერია მოციქულთა კანონებში, ანუ მოციქულთა მიერ დადგენილია, რომ მოციქულთა 55 კანონი იქ რაღაც კანონები მოციქულების ჩამოთვლილი, სადაც პირდაპირ ეს კანონები გძალებენ მწვალებლებთან ერთად ლოცვას. ანუ მწვალებლობა, განწვალება, ეს არის არასწორი სარწმუნოების მიმდევრობა. და ჯულის კანონი პირდაპირ უგძალავს მართლმადიდებელ ქრისტიანს არასწორი სარწმუნოების გასთან ლოცვას. თუ ამას გააკეთებს სასულიერო პირი, ის უნდა განიკვეთოს. და თუ ამას გააკეთებს ერისკაცი, ის უზერებლოს უნდა დაისაჯოს. ხა რატო? იმიტომ რომ არასწორი სარწმუნოებით ადამიანის სამოთხეში ვერ მოხდება. ამიტომ როდესაც ნახეთ როგორი გამწერია სახარება, რომელიც ყველაზე მთავარი წიგნია და სახარება ქვია, რომ სიხარულის მომტანი უნდა იყოს ეს წიგნი და ნამდვილად სიხარული მოგვიტანა, გვახარო სამოთხე გაიღო. ამიტომ ქვია სახარება. სამოთხის გაღება გვახარა. და პირდაპირ ესე თავდება ეს წიგნი, რომელიც სიყვარულის წიგნია, რომ ვინცო ამ წიგსო რამედი მცირავ მიემატოს და ისე ასწავლოს, ის სრულები მიემატოს, რაც ამ წიგში წერია. ამ ლაპარაკია მთელ ღვთის რისხვებზე და სასჯელებზე, რაც კი ადამიანს თავის ცოდვების გამო დაატეხა ღმერთმა, დაუშვა ეს განსასწრებელი, აი ესენი დაემატოს ის სრულები, რაც აქ წერია და ვინცო თუ ვინ ამას ამ მცირედი დააკლოს და ისე ასწავლოს, ანუ რამე შეცვალოს, არ მიემატოს, არ მოაკლოს და ვინცო მოაკლოს და ისე ასწავლოსო, სასუფევლის დიდებას მოაკლდეს და მისი სახელი ამოშლილი იქნას ცხოვრების წიგნიდან. მორჩა. მეტი მტკიცებულება და განმარტებულება არასწორი საწმენდ რატო ვერ წონდება კაცი? წინა წერილი ლაპარაკობს. იოანე და რატო? იმიტომ რომ არასწორი საწმენდით კაცი სამოთხეში ვერ მოხვდება და მასთან ერთად როდესაც ლოცულობ, შენ ფაქტიურად ამ კაცს ატყუებ. იმიტომ რომ ჩვენ ლოცულობ და მე თვითონ ლოცულობ, ჯერ ნახეთ რა წერია. იესო ქრისტე ფარისევლებს და ციგნობლებს ეუბნება, რომ
მამაი თქვენი ეშმაკიათ. ანუ არასწორი სარწმუნოების ხალხთან მამა უჩვენოთ მას კი არ შეიძლება. რადგან მაცხოვრის სიტყვების თანახმად არასწორი სარწმუნოები ადამიანების მამა არის ეშმაკი, იმიტომ რომ ბოროტმას უნდა მოატყო ეს ადამიანები, ბოროტმას უნდა აორია მათქონება და მოწყვიტა ჭეშმარიტება და მათთან მამა უჩვენოთ მას არ შეიძლება, იმიტომ რომ როდესაც ერთად მოვთ მამა უჩვენოს ის ეშმაკს მოუხმობს ჩვენი მამა კიდე ცეცაში ამერტი. მეცაც გეტყვით იონე მოციქული მოუპირდაპირე ოპერაკოს, რომ მწვალებელსა კაცსა გიხაროდეს მოეტყო. ანუ არ მიესალმა და სახელში უშო. ეს რო ვინმე თანამედროვე ადამიანს ეტყვა ეს ქსენოფობია და სიძულვილი ალაპარაკებს, იონე ღვთისმეტყველს ქვია სიყვარულის მოციქული. ესეთად არის ცნობილი. და იმიტომ რომ როდესაც ვეღარ ლაპარაკობდა უკვე მოხუცი იყო წმინდა ივანე, დღეს არის მისი ხსენება და მისი ლოცვები ღმერთმა დაგვიფაროს და შეგვიწყაროს. პირდაპირ იონე მოციქული ამობდა რომ წვალებელსა სიყვარულის მოციქული იყო და ესეთ რამეს უნდა გიყვარდეთ ერთმანეთ, ვეღარ ქატაგებდა. და ერთ რამეს ეუბნებოდა რომ გიყვარდეთ ერთმანეთ და ღმერთის სიყვარული არსო. ეს არის მისი სიტყვები. აი ეს ადამიანი პირდაპირ ისახს წვალებელ კაცო, ანუ არასწორი სარწმუნოების კაცო გიხაროდეს მოეთყვა, ანუ არ თანავგძნო, არ არ აფიქრებინდო რომ ეს საწუნება არის სწორი. ჩვენთვის მამა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, როცა წმინდა წერილი და მოციქულების სიტყვებია, ნუ ჩვენი ბევრი კიდე უამრავი ციტირება შეიძლება სახარებიდან მოვიყვანოთ, მაგრამ ამის შემდგომ დაიწყო პროცესი ეკლესიის დევნისა, უკვე პირველი ხილული დევნების შემდეგ უკვე ასეთ დოგმატური სახის დევნა წარმოვიდა ეკლესიაზე. Ну, უფრო განსაკუთრებულ ტკაფიოთ ალბათ მესამეს მეოთხე საუკუნეებიდან, უფრო თუმცა მანამდეც იყო უამრავი ერესი. მაგრამ სწორედ აი ამ ერესების გამოჩენით, ესეთი მკაფიო გამოჩენის შემდეგ უკვე ეკლესია დაიწყო ზრუნვა იმაზე, რომ ეს კანონები ყოფილიყო ჩამოყალიბებულ სახით, უკვე არა მხოლოდ მარცხოვრის სიტყვები, არამხოლოდ მოციქულთა სიტყვები წმინდა წერილიდან, არამედ უნდა ყოფილიყო უკვე კანონის სახით მოცემული ეს ყველაფერი და აი ამ კანონს მიეცა უცხოელობის სტატუსი მართმანდებელ ეკლესიაში. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ შვიდი მსოფლიო საეკლესიო კრება თავისი დოგმატური განსაზღვრებებით არის წარმოადგენს უცხოელ სწავლებას. აგერძი რამის დამატება შეიძლება, მაგრამ აი ზოგიერთი ადამიანი ლაპარაკობს, ეს მესამე საუკუნეში მოიგონეს კრებას, ეს მეოთხე საუკუნეში მოიგონეს კრებას. სოფლიო კრებები კი არ იგონებდა რამეს. სოფლიო კრებები შექმნილი სიტუაცია რო იყო, ამ სიტუაციის ამ რაღაცას სწავლება რო გაშლებოდა ახალი, ამაზე მსჯელობის შემდეგ ადგენდა წმინდა წერილზე დააყდნობით, თორე კი არ იგონებდა. ეს უკვე არსებობდა წმინდა წერილში. ამ კრებებზე მამები ეძიებდნენ, მოიძიებდნენ ამ მოხლებს და პირდაპირ დებდნენ როგორც საფუძველს, საფუძველს მართლმადიდებლობისა და ჭეშმარიტი სწავლებისა. ანუ ის თქმა, რომ ეს მოიგონეს მესამე საუკუნეში, ეს მოიგონეს მეშვიდე საუკუნეში, თქვა ხატების თაყვანზე, კი არ მოიგონეს. მანამდე არსებობდა ეს ყველაფერი და დაადგინეს უბრალოდ. დაფიქსირდა მყარად, ჩამოყალიბდა ეს და ეს არის ორჯონის კანონი, ეს არის კონსტიტუცია რო ახსენეთ ქვეყნის ეკლესიის, საფუძველთა საფუძველეს არის ყველა კოდექსია საეკლესიო. ხო, ერთი საინტერესო რამაც არის, მამა, ეს არასორი ერთობლივი ლოცვები არა მარტო ახალი ახტმის ეკლესია გძალავს ამას, ეს ძველი ახტმიდან აბზოლებში მოდის. მაგალითად ებრაელებს ესეთი თვითყოფადი ხალხი იყო და ნახეთ ძალიან თვითულ სიტუაციაში უწოდა ცხოვრობა ებრაელებს, გარშემო მთელი მსოფლიო იყო წარმართული ამ ეშმაკებს ამ დათაყვანს. და ერთადერთი სწორი საწმლის მიმდევარი იყვნენ ძველი ახტმის ეკლესიანო ებრაელები, იუდეველები. და ისე უფრთხილდებოდნენ თავიანთ სწორ საწმლოებას, როგორ თვალის ჩინს. ამიტომაც იყო ესეთი მკაცრი განაჩენები, რომ ებრაელს სხვა ტომის ქალი ცოლად არ უნდა მოეყვანა, პირდაპირ ჯულ შეეკეთეს. იმიტომ რომ შიშობდნენ, თუ სხვა ტომის ქალს მოიყვანდა ებრაელი ცოლად, ამ ქალის ქალი აუცილებლად შემოიტანდა იმ რელიგიას, რომელზეც ის იყო კასტილი და ამას შეიძლება მე ისეთ ცოლს ამხელა გავლენა ქვრებზე ხშირად, ამიტომ ცოლებს შეიძლება რაღაცა გავლენები ექონიათ ქვრებზე და რომ არ მოხდარიყო აღრევა სიწმინდისა და სიბნელის, სინათლისა და სიბნელის, სიწმინდისა და სიბინძურის, ამიტომაც ებრაელებმა თავისუფ ჯულში მკაფიოდ განსაზღვრეს, რომ უცხო ტომის ხალხი არ მოეყვა. დღესაც მიზდება ამას ხათაშვილის, აი ეს ებრაელი ოჯახები ვინც არის
ეს მათი ტრადიციაა და ესე უყურებენ, ესენი რომ ცდილობენ მოიყვნენ თავისთვისტო. ამით ერთ უფრთხილებია თავის თვითყოფადობას და ეს ყველაფერი მოდის ძველი აღთქმიდან. ზოლაქმაში არის ესეთი მომენტი, სოლომონ მეფე, სოლომონ ბრძენი იგივე დავით მეფსალმონის შვილი, განაგზობს მამის მიერ აშენებული ტაძარი ააშენა, დაასრულა ამიტომაც კი მას სოლომონის ტაძარი, რომელიც ერთ-ერთი საოცრებათაგან იყო მსოფლიო საოცრებაში შედის ისეთი რაღაც გრანდიოზული ნაგებობა ყოფილა. და სოლომონმა მაშინ მრავალცოლიანობა იყო ძველი ლაღთქმაში, უფლება ჰქონდათ მრავალცოლიანობა, ქრისტიანობა მაგძალა უკვე, მრავალცოლიანობა და პირდაპირ იცით ამის შესახებ წერია მკაფიოდ, ეს იგზალება, მაგრამ ქრისტიანობა შეიძლებოდა მრავალცოლიანობა დაშვებული იყო რჯულით და ებრაელებს შეიძლება ყოლოდა მრავალი ცოლი, მაგრამ სოლომონმა დაარღვია ქრისტიანობა და დაიწყო უთხრო ტომის ქალების მოყვანა ცოლად, ხეთების, ეგვიპტელების, ამორეველების, ფინიკიელების, ასურელების და ამ ქალებმა ბუნებრივია დაიწყეს თავიანთი რაზეც გაიზარდნენ რელიგიაზე. გერტაყვანისცემლობა ჯერ თავის კერპები შემოიტანეს. ეს კერპები ამ ქალებმა ჯერ დადგეს თავიანთ საძინებლებში, შემდეგ სამეფო სასახლეში უკვე აშკარად გამოიტანეს და ბოლოს საქმე იქამდე მივიდა, რომ სოლომონის ტაძრის ეზოში კერპი დადგეს. და იმ კერპის თაყვანისცემა ხდებოდა როგორც ჭეშმარიტი ღვთისა სოლომონის ტაძრში ებრაელების მიერ, ასევე ხდებოდა კერპთაყვანისცემლობა გარეთ. და მოხდა აღრევა, ანუ შმაკის თაყვანისცემა ხდებოდა. და ღმერთი ეცხადება სოლომონს, ანგელოზი, ღვთისანგელოზი და ღმერთი და ეუბნება ესეთ რამეს ღვთის ბრძანებას, რომ ესე იგი მიუხედავად ამ ხელა დიდი ღვაწლისა, რომ ესეთი დიდებული ტაძარი აუშენა ღმერთს და იესო ქრისტე გასვლის შემდეგ მართლმადიდებლის ტაძარი არ იყო ზორობაბელის ტაძარი, რომელიც მამა ჩემი სახლი უძახის, ღვთის სახლი ააშენა და ღმერთი ეუბნება სოლომონსო, სოლომონო, შენს ისეთი დიდი ცოდვა ჩაიდინა, აი ერთობლივი ლოცვები რომ დაიწყედა, ეს ეკუმენისტური გაერთიანება რუსულ დაიწყე წარმართებთან ერთად, რომ ამის გამო ღმერთი დაგშიშ და შერო გარდაიცვლებიო. პირდაპირ წერია წმინდა წერილში, ისრაელი გაიყოფა შუაზე, ის ვეღარასოდეს ვეღარ გაერთიანდებოდა. მართლაც ესე არ ნახეთ, სოლომონი გარდაიცვალა, ისრაელი შუა ებრაელთა სამეფო შუაზე გაიყო ისრაელი და იუდეათ, იესო ქრისტეს დროსაც შუაზე იყო გაყოფილი ისრაელი, ცალკე სამეფო იყო და იუდეის სამეფო ცალკე იყო, ესე დაასრულა არსებობა რომის იმპერიაში. და შემდეგ როდესაც უკვე ჩვენ პერიოდში 1948 წელს შეიქმნა ისრაელი და ებრაელების პოლიტიკური წონა იცით რამ ხელა ყველგან არიან და თავისი ძალაუფლება არა რამ ხელა ძალაუფლება აქვთ ფლობენ, მიუხედავად ყოველი ამისა ისრაელი დღესაც შუაზეა გაყოფილი პალესტინა და ისრაელი და ვერაერთიანებენ. აი წარმოიდგინეთ რატო ვერაერთიანებენ? იმიტომ რომ ღმერთმა თქვა ეს და ღმერთთან ჭიდაობა და ღმერთის წინააღმდეგ წასვლა არაფრითარ შეიძლება. ეს არის უაზრობა, აბსურდი. ეს არ გამოიქანდა, კიდე თავი დაეჯახო. ღმერთმა თქვა და ამას რევიზია აღარ ჭირდება. წერია რჯულის კანონში, არ შეიძლება ერთობლივი ლოცვა, არ შეიძლება. ეს არაფერი კაი სპონტანი არ არის. და არა მარტო ძველ აღთქმაში გეტყვით ამას, ახლა აღთქმაშიც. უამრავ მაგალითებია, მაგალითად ისრაელის მაგალითი თქვით, რომ ეკუმენიზმის გამო გაიყო შუა ისრაელი და ახლაც გაყოფილია და მეორე მოსლამდე ესე იქნება. ისრაელი ვერ გაერთიანდება მეორე მოსლამდე. საქართველოს სინამდვილეში ნახეთ, შაჰაბაზის შემოსევები როდის დაიწყო? შაჰაბაზის შემოსევები დაიწყო მაშინ, როდესაც საქართველოში გამოვიდა კათოლიკე მისიონერი. ამის გადამოწმა 1614 წელი. ამის გადამოწმა პირდაპირ შეგვილია ილია ტაბაღუა, ესე ცნობილი ისტორიკოსი, რომელიც ფაქტობრივ მშალ ფაქტებზე ლაპარაკობს და მას ესეთი წიგნია გამოშვებული, კათოლიკე მისიონერების ჩანაწერები რომის არქივებში, რომელიც ინახება საქართველოს შესახებ. ანუ მისიონერები ანგარიშს აბარებენ რომის პაპს, თუ მათი დავალება როგორ სრულდება და იძახიან. ჩვენ რო ჩავედით საქართველოში, აღწერილი აქვს რომ მოვიდნენ ფოთში ესე კათოლიკები და ჩვენ რო მესას ვატარებთ და ქართველები მოვიდნენ, ჯერ შორნები ყურებდნენო, რამოდენიმე ხანი რო გამიდაო მოვიდნენო, ჩვენც მივედით მათ იმაზეო მსახურებაზე დავესაერთო და მივედი გვაზე არესო, მე ჩვენთან მოვიდა, ჩვენც ვაზე არის პირდაპირ მათი ჩანაწერები. მე ერთობლივად ხდებოდა ეს ერთობლივი ზიარება კათოლიკებთან და ღმერთმა დაუშვა საქართველოს შაჰაბაზობა და განსაცდელები რომ ქართველები დაფიქრებული იყვნენ მსგავსი აღარ ჩაეტარებ აღარაფერი აღარ გაგიდები. იგივე რამეს აკეთებ ანტონ პირველი კათოლიკოსი იცით რომ საქართველოდან განდებს რატო? იმიტომ რომ კაცი ფარული კათოლიკე იყო. მან აღიარ კიდევ თავის კათოლიკობა ცხეთის ცხეთაში
სადიდი საეკლესიო კრება იყო ქართლის და კახეთის სამეფოების გაერთიანებული კრება, თეიმურაზი ესწრებოდა, ერეკლე ესწრებოდა, კათალიკოსი ესწრებოდა, ეპისკოპოსები, არქიმანდრიტები, თავადები და ამ კრებაზე ბრალი წაუყენეს ანტონ კილოს ეზარი 1796 წელს. ბრალი წაუყენეს, რომ მას კათოლიკებთან აქვს ურთიერთობა და პირდაპირ წერ მან აღიარა თავის ბოროტ მადიდებლობაო ესე წერი. ჩვენ ხართ მართლმადიდებლები. არასდროს საკუთრებას ბოროტ მადიდებლობა ქვია, აღიარა თავის ბოროტ მადიდებლობაო და ამიტომ კრებამის განაყენა კათალიკოსობისგან გადააყენა, ჩამოართო პატრიარქობის კათოლიკოსის ტიტული, აუგზალა წირვალოც და შემდეგ დაუბრუნა წირვალოც და გაისტუმრა რუსეთში წავიდა. რუსეთში რომ მივიდა და თათქვა ეკლესიამ, ვინც რა მიზეზიდაც არ უნდა იყოს და დააბრუნოს ანტონიო. აი რაც არ უნდა მოხდესო და დააბრუნოსო, შეჩვენებული იყოსო და ჩამოთვლილია წევლა პროლოდ ერთის ესეთი. შემზარავი სიტყვები წერე არ წამომიღია სამწუხარო. ესეთი რამე წერე რომ შვილ მსოფლიო კრებაზე რაც კი წყვილი იყო ყველაფერი ჩვენ დაგვეთქვეს თავს. და რა მოხდა? თეიმურაზი გარდაიცვალა, ქართველებმა დააბრუნეს ანტონ პირველი. ამას მოყვა სახელმწიფოებრიობის დაკარგვაც. სხვებს რომ ვაბრალებ, ჩვენ თავში უნდა ვეცებოთ მიზეზს, რატომ დაუშვა ღმერთ? და ამას მოყვა ავტოკეფალიის დაკარგვა. სხვათა შორის ავტოკეფალიის დაკარგვაზე ხელს ანტონი აწერდა. იმ ტექსტი რაც ავტოკეფალიას გიორგიოს ტრაქტატში რაც ელიქ, ეხლა სხვა მხრივ წავა ეს საუბარი და არ მინდა გადავხვიო თემას. ხო. ანუ ანტონის კათოლიკებთან სიახლოვე, კათოლიკების შემოსვლამ და მათანეთა წირულოსების ჩატარებამ განაპირობა საქართველოს დაქცევა. ბიზანტია რატო დაემხო? უნიეს მოაწერა ხელი. 1452 წლის 12 დეკემბერს აიასოფიის ტაძარში ხელი მოაწერა უნიეს ამ შეთანხმებას კათოლიკებთან. გადავიდნენ კათოლიკობას და 1453 წლის 28 მაისს კონსტანტინოპოლის სტამბოლში დღესაც სტამბოლია. აღარ არსებობს ბიზანტიის ეპარქია. დაემხო რატო? რჯული გაყიდეს და იმით. კათოლიკობა მიიღეს ფაქტობრივად. და რუსეთის იმპერია, აი ვსვამთ კითხვას, აპო დაემხო რუსეთის იმპერია? იმითომ დაემხო, რომ მოდერნისტული სულისკეთება შემოიჭრა, ეს იგრძნობოდა ხატებშიც რუსული მე-19 საუკუნის და არქიტექტურაშიც, ისაკოვსკის საბორ, ყაზან-ყაზანის საბორ, პეტერბურგში მისცა. სულთა კათოლიკური ტაძრებია, კათოლიკური პროტესტანტულიც დიდი გავლენა. ყველაზე მთავარი, მამო, რუსეთის ეკლესიაში დაიწყეს შეერეული ჯვრისცემა. სამეფო ოჯახებზე იყო საქმე, თუ თავადები უკვე შეერეულ ჯვრისცემებს ატარებდნენ. მართლმადიდებელ შეერეულ ჯვარი დაიწერა კათოლიკეზე. არდა ჯვრისკანაში პირდაპირ წერია: „წვალებლის მიერ შესრულებული საიდუმლო, თუნდაც საიდუმლო ჩათვალოს, თუ უდელი იყოს განიკვეთოს, ერისკაცი თუ იყოს უზერებელი დაისებს.“ ანუ ჩვენ და კათოლიკე რომ მოდის, ფაქტიურად ის მონათლობია. თუ რომ მე ის საიდუმლო ჩატარებულ არ უნდა ჩავთვალო. ჯვრისკანები მოთხილეს ამას რომ დავაკეთე. და ეს ყველაფერი რომ დაერბა გამოიტირა. მემკვიდრეობაც დაღვეულია, სწავლებაც დაღვეულია და ყველაფერი დაღვეულია. მამა დავით, რო გადმოვიდეთ ახლა ეს მაგალითები შესანიშნავია და თვალსაჩინოებისთვის ძალიან საჭიროა, რომ ადამიანმა კარგად გაიაზროს. თვითონ ისტორიას განსაკუთრებულად აი როცა წარმოჩინდა ეს ეკუმენიზმის სენი სამყაროში, ეს არის ფაქტიურად მეოცე საუკუნე. Ну, რა თქმა უნდა, ნიადაგი მოუმზადა ყველა იმ პროცესებმა, რაც იყო ჯერ ორიგენიზმიდან დაწყებული, თქვა, როცა საყოველთაო ცხონების საკითხებზე ალაპარაკდნენ და ეს პროცესები მიდიოდა. ხო, და ყველა რა ცხონდება თითეშნაკით და ასე შემდეგ. Ну, ეს არის საწყისები, რა თქმა უნდა, ეს ვიცი ჩვენ და გვისაუბრი ამ თემებზე ახაც ჩვენს ეთერში. მაგრამ საინტერესოა თვითონ ის პერიოდი, როცა პროტესტანტულ სამყაროში იწყება საფუძველი, ხო, აი ამ რასაც ქვია თანამედროვე ეკუმენიზმის საფუძვლები, პროტესტანტულ საყაროში წარმოჩინდა ეს გაერთიანების მცდელობები, ასე ვთქვათ, იმ მინიმალური დოგმატიზმის საფუძველზე, რომელიც მათ გააჩნდათ. ანუ სწავლების ჯერ დოგმატების არ დაღალს გააჩნიათ პროტესტანტებს, მაგრამ იმდენად დაშლილები იყვნენ აი ამ თავისი ამ თვითნებობით, ამ სახარებისეული განმარტებების თვითნებობით, რომ იფიქრეს რომ აი ამ კუთხით გავერთიანდეთ და ეს საწყისები რა თქმა უნდა პროტესტანტებშია. არა მარტო პროტესტანტებში, ჩვენ ვიცით რომ ქრისტიანული კონფესიები გაერთიანებას ქვია ეკუმენიზმი და როცა რელიგიები ერთვება ამ საქმეში უკვე პანეკუმენიზმთან გვაქვს საქმე.
აი ამ საკითხებზეც ორიოდე სიტყვით რომ თქვათ მამაო და საერთოდ მიექანება ეს ყველა რა როლი უჭირავს აქ რომის პაპს ამ საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია რა ხდება სამწუხაროდ მართმადიდებელ ნაწილში რომელიც ხოთბას ასხამს ეკუმენიზმს რა პროცესებთან გვაქვს საქმე როგორ შეაფასებთ ამას ჯერ მთავარი ის უნდა ითქვას მამაო რომ აი ხოლმე კორონავირუსთან დაკავშირებით 1300 ლარი მოსახლეობის შემცირება უნდათ ეს უნდათ იქ კონტესტირება ჩაუტარეს დედამიწის ყველას მთავარი ის არის ანტიქრისტეს მოყვანა უნდათ ეს რამზე არ ნალაპარაკობს პირდაპირ წერია რომ წმინდა წერილი ამას გვთხილებს წმინდა წერილზე დაყრდნობით ღვთისმსახურ მამები კირილე იერუსალიმელი ეფრემასური სხვა დიდი მამები იონე ოქროპირი მეორე მოსვლადურ ეს ლაპარაკობდა ანტიქრისტეს ბატონობაზე ესეთი რამე წერია და ესეა საეკლესიო სწავლები და სახარების წმინდა წერილის სწავლებით რომ დედამიწაზე ყველაფერი დასრულდება ანტიქრისტეს ბატონობით ანტიქრისტე 7 წელიწად ნახევარი ბატონებს და 3 წელიწად ნახევარი მისი ბატონობა იქნება მშვიდობიანი ის თავის ნამდვილ სახეს დამალავს და ბოლო 3 წელიწად ნახევარი გამოაჩენს ვინ თუ ვინ არის პირველი რაც იქნება ის მოითხოვს დედამიწაზე რომ მას თაყვანისცენ როგორც ქრისტეს ღვთაებრივ პატივს მოითხოვს ანუ ამას ამაზე იმუშავებს რომ ეს ამას მიაღწევს დედამიწაზე ანუ ნახეთ რა მოხდება ანგელოზმა ცეცაში ხომ მოინდობა ღმერთობა და მესამედი მიიმხრო ცეციური ძალების და დიდი აჯანყება მოხდა ცეცაში და უფალმა მთავარ ანგელოზ მიქაელსკენ გადმოყარა საჯანყებული ანგელოზები და დაამარცხა და მას დაცემული ანგელოზი ქვია ხო სატანა რაც ვერ მიაღწია დაცემულ ანგელოზმა ცეცაში რომ ღვთაებრივი პატივი მიეღო და ღმერთის ადგილი დაემდებინა ამას ეცდება ანტიქრისტე დედამიწაზე აი ეს არის მთავარი თავისთავად გამოაცხადებს ქრისტეს და ყოველას მოსთხოვს რომ მას მიაგო ღვთაებრივი პატივი ჩვენ გვასწავლეს ეს რამეს მიდა მამები რომ ანტიქრისტე მთელი მსოფლიოს მართველი იქნება მაგრამ არტო პოლიტიკური მართველი კი არ იქნება მას პრეტენზია აქვს სულიერებაზე ამიტომ არის მის სახელში ქრისტე რო უვევი ამიტომ ის იქნება სულიერი მართველიც მთელი დედამიწის და პირველი რაზეც ანტიქრისტე მოითხოვს ყველა დადგებია და მას თაყვანი უნდა სცენ როგორც ქრისტეს როგორც მხსნელს როგორც მესიას გადამრჩენს დედამიწის და პირდაპირ მისი მთავარი მოთხოვნა იქნება ერთობლივი ლოცვა აი ეს არის ყველაზე საშიში და ყველაზე მთავარი ერთი ეგრეთ წოდებული უნივერსალური რელიგიის შექმნა მოიცადეთ თურმე ჩვენ ამ რელიგიებში რაღაცა ნაკლოვანებები აქვს რაღაცეებს და მოხდეს გაერთიანება და ჩვენ ხო ისეთ მასხური სიტყვები მამაითქმენიშმ კი ერთა ანუ მართმადებელი მამები ამას იცოდნენ კიდევ და გამოცხადებაში სვესერი აპოკალიფში სხვა რამე კი არ წერი გამოცხადებაში და რა ბოროტისული დაუწყოთ და მის მართვას დასასრულში და ამიტომაც სულიწმიდის მანდატ გამძონბილები კირილე იერუსალიმელი ეფრემასური იონე ოქროპირი ბასილი დიდსაცაკი მოსვლას ბევრ მომებს არ საუბარი პირდაპირ ერთ-ერთი მთავარი რასაც ეძახიან რომ იქნება გაერთიანება და ყველა ერთად აღქმება და ერთობლიობა დაიწყებს ამიტომ არის მიუღებელი მართმადიდებლებისათვის ერთი რამ არის საფრთხული გასაგები რო იყოს ადამიანისათვის აი წარმოიდგინეთ ეს არის ჩიქა ხო ახლა წალიას ამაში ერთი წეთი შხამი რო ჩააცეთ ეს ყალე დასალოდ გამოუფსადეკარი სწორ საწმუნოებაში ერთ არასწორ ჩააცეთ და სწორედ ეს არის ვინც ამას რამე დაუმატოს მცირედი ან დააკლოს ეს არის მთელი ეს სწავლება არის გამოუფსადეკარი ხო არ დალებ წალს წყურის ხო არ დაეკმაყოფილებ ფიზიკურ წყურს ასევე სულიერი წყურის და ზღარ დაეკმაყოფილებ მოწამული წყლი და ჩვენ სახარებელთან პირდაპირ ქრისტიანებს ხო გულშინის არის ეს ის იქნება ხო ქრისტე და ქრისტიანობა და ჩული არ იცვლება ამიტომ უნდა ვიყოთ მიმდევარი ერთი ჩულის ხაც მამებმა გვასწავლა წმინდა წერილმა მამა დავით ეს უცნაური სოლიდარულობა მართლაც დავინახეთ აი ამ ვირუსის ისტერიის პერიოდში რაც აი ამ ბოლო 2-3 თვის მანძილზე ხდებოდა და უცნაურ ფაქტებთანაც ჰქონდა სწორედ აი ამ კუთხით საქმე, როცა პირველი ფაქტი ალბათ ის არის, რომ იერუსალიმში შვიდმა კონფესიამ და რელიგიამ ერთობლივად წინამძღვრებმა რელიგიების სამწუხაროდ მართმადებელი პატრიარქიც იყო იქ აღავლინეს ასეთ ერთობლივად, ანუ ლოცულობდნენ თავის ენებზე ერთ პერიოდში
და იმ ერთად იდგნენ? ხო, ერთად ერთ ზოლში იდგნენ და ერთად ამბობდნენ ლოცვებს. ყველა თავის ენაზე და რას ამბობდნენ, ახლა არ ვიცი ვინ რას ამბობდა, მაგრამ ეს ფაქტი დაფიქსირდა. ჩვენთვის თავად, ანუ ძალიან სამწუხარო ფაქტია და ძიმე საყურებელი იქნებოდა, მე არ მიყურებდი, მადლობა უმეტეს. მე ვნახე და ხო და ძალიან ძიმე საყურებელია და მაგრამ ჩვენთვის თავი არის იესო ქრისტე და სახარ ზულისგან პირდაპირ გარკულაცერია მაცხოვარ რასაც იზახის მამაოჩუნოს თქვაც კი არ შეიძლება მათთან ერთად არა თუ სხვა რაღაც მოცულობს საუფლო ლოცვა კი მამაოჩუნოს და ყველაზე მთავარი იმის თქვაც კი არ შეიძლება რადგან როდესაც არასწორი საწნობის ხალხი მამას მოუხმოს მათი მამა ტყუილის მამა არის ეშმაკი ეშმაკს უხმობენ და ჩვენი მამა ზეციური მამა არის ერთია ამიტომ რა საერთეო აქ სინათლე სიმდელესთან წუნამ ამბესეობენ ბელიას ანგელოსთან ხო ასე რომ ძმებოდებო ჩვენი სამოსავალი არის წმინდა წერილი და იესო ქრისტე ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვათ და აღვნიშნოთ რომ არსებობს უამრავი ქრისტიანული კონფესია რომლებიც ქრისტეს სახელით თითქოს და ქადაგებენ მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ მათში არ არის ჭეშმარიტება არ არის მარტივი მიზეზის გამო იმიტომ რომ მათთან არ არის ქრისტეს სწავლება სისავსით გადმოცემული დამახინჯებული ერეტიკული აზრებით რომლებიც ნელ-ნელა ასე ეტაპობრივად იყვნენ თქვათ კათოლიკები ხო მე-11 საუკუნის შემდეგ მე-15-ში პროტესტანტები და აი ასე მანამდე კიდე არიაზელები და მაკედონელები და ასე შემდეგ გამოიყოფოდნენ ეკლესიას რჩებოდათ ქრისტეს სახელი მონოფიზიტებს თუ მონოთელიტებს თუ სხვებს მაგრამ მათში სული წმინდა უკვე აღარ მოქმედებდა მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მათ დაგარგეს ცოცხალი სარწმუნოება ქრისტესი, რომელიც მართლმადიდებელ ეკლესიაში არის უცვლელად დაცული. აი ეს არის ის მკაფიო სათქმელი ჩვენი, რომელიც გვინდოდა თქვენთვის გვეთქვათ. მამა, კიდე თქვა მას დავამატებ. დავამატებ მაცხოვრებელთა ჩვენ ვიცით, რომ წამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია რო ძალიან ფერც ნათლეს ღება სამოსათავებელ ცოდვათა ერთ არცუფალი ერთ ეკლესია ერთ ნათლეს ღება ჯახის უმეწერელი ერთია ჭეშმარიტება ერთი ეკლესია ჭეშმარიტება ორი არ არსებობს და რომელია ჭეშმარიტი ეკლესია მაგეთ ქრისტესაც პეტრე შენახარ კლდე კლდე სამაზე და აღვასენ ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისა ნერერეოდიან მას ანუ ეკლესია არის ის ვთქვათ კიდე ორგანიზაცია დავარქვათ პირობითად ვიძახი ახლა უნდა დაარქვა მაგრამ ის საკრებულო რომელიც ქრისტემ დაადგინა მოციქულთა დროიდან და უწყვეტად იქნება მეორე მოსვლამდე. ესეთი არის ერთადერთი მართლმადიდებელი. ყველა ნებისმიერი საწმუნოება. ლათინო პაპიზმი მე-11 საუკუნეში ჩამოყალიბდა, მონოფიზიტობა მე-5 საუკუნეში ჩამოყალიბდა, მონოთელიტობა მე-6-ში, ასე შემდეგ, პროტესტანტობა მარტინ ლუთერი და ეს მე-16-ში. ყველას ყავს ცრუდამწყები პიროვნება, რომელიც დაიწყო ესწავლება და იყო დრო როცა ესწავლება არ არსებობდა. ერთადერთი სწავლება რომელიც სათავეს იღებს მოციქულთა დროიდან ანუ მოციქულებმა დაადგინეს და აკურთხა ქრისტემ არის წმინდა მართლმადიდებელი სწავლება რომელიც მიმდევრი ვართ ჩვენ და დავით აღმაშენებელი ბავშვობ რასაც იზრდის არა გეცნობეთ შეგულო ჩვენ მართლმადიდებელი კათოლიკე ესეა არა გაგცემ შეიძლება ჩვენ ანუ ქართულებმა ერთხელ მიიღეს მართლმადიდებლობა და ამითი მოდია და ღმერთმა ქნასო ამითი მივიდეთ მეორე მოსვლამდეც და ჩვენ თუ ეკლესიის წიაღში ვიქნებით, ღმერთი ყოველთვის დაგვიფარს, როგორც ახლა დაგვიფარა კორონას დროს. ხედავთ რა ხდება მსოფლიოში, დღესაც კიდე რა დღეს საქართველოში ფაქტიურად ღვთისმშობლო მოგეგონება კალთა გამოაფარა და თავთავად ყველაფერი ასე ჩაიარა, რატო? იმიტომ რომ ეკლესია ჩვენმა ეკლესიამ, პატრიარქმა, ეპისკოპოსებმა, სინოდმა და მღვდლებმა ტკიცედ განაცხადეს, რომ ისინი არიან ეკლესიის სამების ერთგული და არ შეწყვეტენ ზიარებას. და ქრისტესა მინდობილობა დაასაბუთეს და დაამტკიცეს და არ დახურულა ეკლესიები და ხედავთ 200,000 კაცი ეზიარა ფაქტიურად ზობიდან აღდგომამდე 200,000 კაცი ერთი შემთხვევა არ არის რომ დაიფიცირებული მოქმედებს. ჩემთვის მაგალითად ეს ასწავლა სხვებისთვის ვისაც სულიერი თვალია ეს დააღლებთ იმის თვალია ქრისტე რომ პეტრონის კურნავდა ამ ექთვალებს უხელდა და დღესაც უცხო 200,000 კაცი ერთი რომ დაიფიცირდება შენ გარშემო ცესხლი გიზგიზებს. და ინფექციის. მადლობა ღმერთს, ჩვენს პატრიარქს და ჩვენს ბაბულს ეცილს მინდა და ყოველთვის ვთიშობ. ჩვენს დედას. გაიხარე, მადლობა მამა დავით.
საინტერესო საუბრებისთვის და მიმედოვნებით, რომ კიდე შევხვდებით და კიდე უმრავი თემა გვექნება განსახილველი და სასაუბრო. ღმერთო მშვიდობა მოგმადლოთ ძეთა. ღმერთო დაგლოცოთ და ღმერთო ეკლესიის ერთგულებად გვამყოფოს. ამინ. როდესაც შეიძლება მცირეს მაგას საწყოსოს და ამათო მე თქვენთან ვარ, ეს არის იესო ქრისტეს სიტყვები და ესე უნდა ცხოვრობდეთ ქრისტიანად. ამინ.